ჯონ ბევილი გამრავლებთ ისგან მოძებული პოტენციალი. თავი მესამე. წრფელად შეაფასეთ საკუთარი თავი. ახლა, როცა ჩემი ცხოვრების ხარიზმის აღმოჩენასა და მასში სიარულთან დაკავშირებული ბრძოლა წარმოგიდგინეთ, მინდა მოკლედ გაგიზიაროთ რისი ნიჭი არ მაქვს. ასეთი იმდენია, რომ ამომწურავის შეძენა შეუძლებელი იქნებოდა. ციაში პირველი სიმღერა და მუსიკალურ ინსტრუმენტებზე დაკვრა გახლავთ. Алтуйс როცა салხში სიმღერას წამოვიწგებ ჩემი ძოლშვილი თავაზიანად მაგრამ მткиცეთ მთხოვს რომ ჩემთვის ვიღიღინო. მაღალ კლასებში მძლეოსნობის გაკვეთილის შემდეგ გასახდელი საშხაპეში ერთადერთხელ ვიმღერე. რეაქციამ არ დააყოვნა და ბიჭების ჯგუფმა ერთხმათ დამიყვირა რომ ხმა ჩამეწყვიტა. უფრო მეტიც ვიღაცამ ხუმრობით შამპუნის ბოთლი გამომიქანა. ჩემ ამშობლებმა bevirebis ყველა ბავშვ შეგვიყვანეს პორტე პიანოს კლასში. ჩემი მასწავლებელი პროფესიონალი პიანისტი გახლდათ და საკმაოდ ცნობილი იყო ჩვენს მშობლიურ კალაქში. მან პორტეპიანოს მასწავლებლის შესანიშნავი კარიერა გაიკეთა. 4 თვიი წლის შემდეგ ის ჩემს მშობლებთან მოვიდა და შეევედრა რომ ჩემი გაკვეთილები აღარ გაეგრძელებინათ. აი ასეთი ცივი ვიყავი დაკრაში. დრო გავიდა. ვიფიქრე რომ მხოლოდ პორტეპიანოზე დაკვრა არ მახერხებოდა და გადავწყვიტე სხვა ინსტრუმენტი მეცადა. კლასიკური გიტარა ვიყიდეთ და ცნობილი მასწავლებელიც მოვიძიეთ. იგი ჩემთან მოთმინებით და გულმოდგინედ მუშაობდა. მეც თავს არ ვზოგავდი, ზედითაც ვარჯიშობდი. მაგრამ ეს ჩემთვის დანジョა იყო. უკვე წელიწად ნახევარი გახთა რაც გიტარაზე დაკვრას უწავლობდი და ბოლოს ვაღიარე რომ მუსიკალური ნიჭი არ მქონდა. რა გრძელვადიანი შედეგი მივიღე? უბრალოდ ვიტყვი რომ არაფერი მომხდარა წლების მანძილზე. ეს სრულიად განსხვავდება ჩემი წერის ამბისგან, ჩემს ხოვრებაში مولოდნელად არანაირი მუსიკალური ნიჭი არ გამოჩენილა. თვითშეფასება. შემეძლო კიდევ დიდხანს გამეკგრზელებინა ჩამონათვლის ისი ნიჭიც არ მაქვს, მაგრამ თქვენ უკვე მიხვდით არ მინდა გადმოგცეთ. სრულიად თავისუფლად შეიძლება იმის თქმა, რომ ყველანი ხვდებით, რას არ ვაკეთებთ კარგად. ამის გათვალისწინებით გადავიდეთ პავლეს მითითებებზე. ჩემთვის მოცემული მადლითვე უუბნები ყოველ ადამიანს. თქვენს თავზე იმაზე მეтат ნუ იფიქრებთ, ვიდრე უნდა იფიქროთ, არამედ იფიქრეთ თავდაბლურად. იმ რწმენის საზომით, ღმერთმა რომ გიწილადა თითოეულს, რადგან როგორც ერთშეულში გვაქვს მრავალი ასო, თუმცა ყველა ასოს ერთი და იგივე საქმე როდი აქვს. ასევე ჩვენც მრავალნი ერთ სხეულს შეوادგენთ ქრისტეში ხოლო ყოველი ჩვენგანი ასოებით ვართ 1 მეორესათვის და გვაქვს ჩვენთვის მადlit მოცმული სხვადასხვა ნიჭი თუ წინასწარმეტყველებაა რჯვენის შესაბამისად რომალთა მიმართ წერილის მე12 თავის მე3 მე6 ე მუხલે პავლე სათქმელის გადმოცემას გაფრთხილების სახით იწებს ნება მომეცით გამოვყო და ხაზი გავუსვა მის გაფრთხილებას ნუ იფიქრებთ რომ იმაზე უკეთესები ხართ ვიდრე სინამდვილეში წარმოადგენთ წრფელად შეაფასეთ საკუთარი თავები. აქ გვეუბნებიან რომ პატიოსნად შევაფასოთ საკუთარი თავი. რაში? ნიჭებში, რომლებსაც ღმერთმა გვიბოძა რეალურ დროში. რატომ ვიყენებთ სიტყვებს რეალურ დროში? მარტივია. იფიქრე თადრე გამოყენებულ ბიბლიურ მაგალითზე. საウლის გულახდილ შეფასება სამუელთან შეხ webdriver-მდე ასეთი იქნებოდა. მე წინასწარ მეტყოლება არ შემizლია. ეს სწორი და ზუსტი გახლდათ იმ დროისათვის თუმცა სამუელთან შეხოდრის შემდეგ როცა მის ხორებაში ღთიური ნიჭი შემოვიდა წრფელი შეფასება შეიცვალა მე წინასწარ მეტყოლება შემიძლია ვისურვებდი ეს მუხლი უფრო დაკويرებით წანაკითხა მაშინ როცა ისმაილის მსახურებას ვეწეოდი საკუთარ თავთან გულახდილი რომ ყოფილიყავი დროულად მივხვდებოდი რომ უხერხულობას ვგრძნობდი საჯარო გამოსვლისას თუმცა ჩემი პასტორის მსახურების ნიჭი მქონდა გუნებრივი უნარებით ვწtildeლობდი გამეკეთებინა ის, რაც ნათლად მეტყოდნენ, ლოცვაში გამეცხადებოდა და ლიდერების მიერ იქნებოდა ნაციナス წარმეთყველები მომავალ მოვლენებთან დაკავშირებით. რეალური დრო ჯერ კიდევ არ დამდგარიყო და ეს ცხadat ჩანდა. წმინდა წერილის გაფრთხილება რომ გამეთვალეს წინები ნაკუთარი თავის წრფელ აღშფასებაში, მივხვდებოდი რომ ზად არ ვიყავი და ბევრ დროს რესურსა და ენერგიას დავზოგავდი. გარდა ამისა, უფრო ნაკოფიერი ვიქნებოდი იმ საქმეში, რომელიც დროის იმ პერიოდისათვის მქონდა მოცემული. რაც შეეხება სვანიჭებს პავლეს სიტყვების სრულად გამჭirrვალია როგორც ertxheulshi გვაქვს mravaliaso თუმცა ყველა asos ერთი და იგივე საქმე როდი აქვს ასევე ჩვენც mravalni ertxheulshi შევადგენთ ქრისტეში რომალთა მე12 თავის მე4 მე5 მე6 მუხლები მარტივი და საკმაოდ შემეცნებითია როცა საკუთარს შეულს განიხილავთ იფიქრეთ ამაზე ჩვენს თითებს შეუძლია იმ საქმის კეთება რაც ცხويرს არ შეუძლია ჩვენი ცხويرის საკეთებელს ყურები ვერ გააკეთებს Ora bisma valeyobas kuciveri twirtaws kuci iset funktsias asasrulss rats gvizls ar sheuzlia da ase grzeldeba sia amrigat chemis atkmeli asetia netari da kurtkheulia katsi romelmat itsis tavisi nitsi da mashimokmedebs sabralo da datrgunulia adamiani romelits khvisi nicit mokmedebas stilobs kana utsnauri arikneboda ertdilas rom gagvgzebodat da tkuens tseratitsetkwa rogortsikna piro ukvezlebia rats laparakop dges chemijeria ეს სასაცილოა, ცერს არ აქვს პირის მსგავსი ხმოვნების გამოცემისunary, თუმცა ცერათიც აქვს ის უნიკალურითვისება, რომელიც პირს არ გააჩნია. წარმოიდგინეთ, პირს რომ ეთქვა, დღეს კომპიუტერზე მე უნდა ვбеჭტო. ვიმეორებ, ეს სასაცილო რამი იქნებოდა. მომდებნო მნიშვნელოვანი კითხვა შემდეგია. რატომ ვანიჭებ თუ პირატესობას სცენის ნიჭებს? რატომ გონიям გადაგებლებისა და დაყვანის წემის ლიდერების შემყურეთ, რომ განსაკუთრებულები არიან. ამ საკითხზე პავლე კორინთელთა ეკლესიას ასე ეუბნება ცხეულის ის ასოები, რომლებიც ყველაზე უძلونი ჩანან, უფრო მეტად საჭირონი არიან. კორინთელთა მიმართ პირველი წერილის მე-12 თავის 22-ე მუხლი. ნებამომეცეთ პრაქტიკული მაგალითი მოგიყვანოთ. ოდესმე შეგინიშნავთ, რომ ფეხები ყურადღებას იქცევენ? ადამიანები ასე ამობენ ხოლმე. ამ ქალს რა მაგარი ფეხები აქვს. ან ოჰო, რა დაკონტული ფეხები აქვს. 엄마 چه می‌ماخسنبدا. زالزه کنسرواتولی، دیسیپلینیربولی و تزناری کاچی، رومیلتس شیمس موزاردوبیساس زوکجر ایسه یک체오다، راتس ماس سرولیات آراخاسیات엡دا. ایس پراکتیکولاد ارتستدلوبدا وینمس قورادغ비스 میک체واس، تومتسا ارت دغس آسیا مویبورتقونا. شولو رالامازی پخهبی گاکس. گاوگنوبولی میواچردی خمیس ამოوغبلاد و تسنوبیس موقاره گیمیلیت، روم گامومه‌چنو سایت میقاودا ساوباری. مان گاناگزو. گیندا ایچوده‌ راتوم. ემიტომრო მე მაქვს ლამაზი ფეხები და მემკუდრეობით გერკო არ ვიცოდი სიცილი ამეთеха თუ ნათქვამი მეღიარებინა გაკويرებული ვიყავი მისი ატიპიური ქცევით გავიცინა და ვუთხარი მადლობა мама ასეთი ლამაზი ფეხები რომ მაჩუქე რაც მართალია მართალია ფეხები ნამდვილად იქცევენ ყურადღებას და მაინც ალბათ შეგინიშნავთ რომ ადამიანებს ფეხების garaშe ცხოვრება შეუძლიათ ვიცი კაცი რომელმაც წალიფეხი ავტოავარიისა და კარგა მაგრამ მაინც ფუნქციონირებს და ნორმალური ცხოვრებაც ცხოვრობს гудли сакме сул სხვა gwarata mis gareje chkhovreba aravis cheuzlia is ukiduresat mishchnelovani organo feghze gatsilabit mishchnelovani miuchedovat amisa odesme tu ga gigoniat aseti sitqvebi uhra sesanishnawi guzdli gaukt soretrom saotsreba asi arhteba isev davakurdet pavles sitqvebs sxeulits isasoebi romlebits qolaze uzlurnichanan upro metat satjironi ariyan zhe moxsenebul kitqvas vimeoreb რატომ ვანიჭებთ უპირატესობას სცენაზე გამოსასვლელ ნიჭებს? ისინი ხილული და საჭიროナცილებია, მაგრამ ღვთის სიტყვის თანახმად არც თუ ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩემს მეგობარს სტენს პირველი თავიდან ბიზნესის სამყაროში ფინანსების შოウნისა და გაცემის გარდა ადამიანების სასუფევლისათვის მომპოვების ნიჭი აქვს. ეს unary კათედრიდან ნიჭებს ზე ნაკლებად ფასეული ჩანს და ამჟამინდელი საეკლესიო კულტურის ფონზე უსიტყოდაც ცხადია. რა მოსაზრება უდევს საფუძვლად ამ შეხედულებას ეკლესიაში? კათედრაზე მომსხურენი ერჩეული არიან და მათ ნამდვილად აქვთ მოწოდება თავიანთ ცხოვრებაში. იფიქრეთ ამაზე. თუ ვინმე იტყვის, მას მოწოდება აქვს ცხოვრებაში, მაშინვე ჩათვლიან რომ ლაპარაკია პასტორის, თაყვანისცემის ლიდერის, ახალგაზრდების პასტორის, ქრისტიანი ავტორის, მისიონერის და სხვა ამგვარ მოწოდებაზე. ასეთი განცხადების გაგონებაზე ერთეულები თუ იფიქრებენ ასე. ეს კაცის სამედიცინო სფეროშია მოწოდებული და ახლა სიმსივნის განკურნების ახალგაზრდებს ეცებს. ან ეს კალი ხელისუფლებისაშია, რომ შეიმუშაოს 3 საფოსო წინვლის უზრუნველსაყოფის კანონები, ან ეს მამაკაცი განათლების სისტემაში შრომით ახალგაზრდების გონებაში დათესავს ღვთის შემეცნებისა და სიბრძნეს. ან ესკალი მოწოდებულია ვაჭრობის სფეროში მუშაობისათვის, რომ იქ მოიპოვოს ძულები და ფინანსები 3 საფოსოსთვის. ღვთიური ნიჭების თავობაზე ამგვარი აზროვნების შედეგი სახეზია. ენი წლების მანძილზე დადიოდა ეკლესიაში, თუმცა არ გაუაზრებია რომ ისევე გახლდათ მოწოდებული როგორც მე. მისი ღვთისმშობლული უნარები ფასეული გახლდათ, მაგრამ მნიშვნელოვანი არჩანდა ეკლესიაში გავრცელებული გამოუთქმელი შეხედულების გამო, რომ ეკლესიურ მსხრუბასთან დაკავშირებული ნიჭები ხყვებზე აღმატებულია. ეს უნდა შეიცვალოს. ყველანი მოწოდებული ვართ და ჩვენი უნიკალური ნიჭები 1003 წელს დავალების შესასრულებლად უნდა გამოვიყენოთ. ай срулат расеуვნება павле коринтелта ეკლესიас და აჰა ღმერთმა თითეული ასო ისე განალაგა схეულში როგორც ნებავდა ხოდა ყოლა რომ ertiaso იყოს სადღა იქნება схეული აჰა ასოები ბევრია схეული კი ერთი თვალი ვერ ეტყვის ხელს არ მჭirdებიო ვერს თავი ეტყვის ფეხს არ მჭirdებიო арамец схეულის ის ასოები რომლებიც ყველაზე უძលრნი ჩანან უფრო მეტად საჭირონი არიან ყოლო რომლებიც ნაკლებ საპატიოდ გვეჩვენება სხეულში მათ უფრო უხვად მომსავთ პატივით და ჩვენი უსახუროობა მათი პატივით იმოსება კეთილსახიერასოებს ჩვენში არავთ ამის საჭიროება მაგრამ ღმერთმა ისე შეაზავა სხეული რომ უფრო უხვი პატივი არგუნა რათა არ იყოს განხეთქილება სხეულში არამედ ყველა ასო ერთნაირად ძრუნავდეს სხვაზე კორინთელთა მიმართ პირველი წერილის მე12 ე თავის მე18-დან 25 ე მუხლებში ჩათვლით შე შესაძლოა ეკლესიურ მსახურებასთან დაკავშირებულ ნიჭებს მეტパティვს იმიტომ მივაგებთ რომ პავლეს მსჯელობას ეკლესიის ან კონფერენციის ჩარჩოებით ვზღუდავთ. ცხადია, ქადაგებისა და სწავლების ნიჭები უფრო მოთხოვნადი ახსენებულ ვითარებებში, თუმცა 1003ე ფოსთვის შრომა ყველგან ხდება, ამიტომაც აზროვნების კიდევ ერთ ნიმუშს მოუწევს რადიკალური სახეცვლილება. ეკლესია ბერზნული სიტყვიდან მომდინარეობს ეკლესიას, რაც მოწოდებულებს ნიშნავს. ბერზნული ლექსიკონია ამატებს მოწოდებული ადამიანები ან თავისუფალი ქვეყნის საჯარო საქმეებისათვის შეკრებილი მაცნეს მეშვეობით მოხმობილი მოხალაკეების ერთობა. ხოლოთ машинვარტეკლესია, როცა შენობა შევიკრიბებით? ხოლოთ машинვარტეკლესია, როცა ლოცვის თაყვანისცემის ხადაგების ან მსახურებისათვის ვიკრიბებით? ზემოხსენებული ნიმუში ადამიანებს გარკვეული კცევისკენ უბიძგებს ამვითარებაში და სრულად ხვაგვარად ამოქმნებს საზოგადოებაში. ჩვენ ნიჭებით აღჭურვილი ეკლესია ვართ 13 ფოსმშენებლობისათვის, სადაც არ უნდა ვიყოთ დღეში 24 საათის, კვირაში 7 დღის, წელიწადში 365 დღის განმავლობაში. ამას წინათ მულტიმილიარდერშ შევხვდი. იგი როგორც თვითონ უწოდა ღვთიურ ტურს ასრულებდა. ის და მისი გუნდი სხვადასხვა ქალაქებში მიფრინავდნენ და ეკლესიებისა და კონფერენციების მსახურებს ხდებოდნენ. მისი მიზანი გახლდათ ხუთ მაგის მსახურების მეტად გამოკვეთა და შემდგომი აღჭურვა მისი საქმისათვის. მასთან ჩემი შეხვედრა წინასწარიყო დაgekმელი ერთი კარგი მეგობრის მიერ ეს კონფერენციაზე მოხდა დაлашში სადაც სიტყвит გამოვიდიოდი. ისე მოხდა რომ შვენიერის 3 საათიანი ლანჩი გამოგვევიდა და იქიდან იმ გრძნობით წამოვედი თითქოს მე უფრო მეტი მივიღე ვიდრე მან. მილიარდერმა გამიზიარა რომ კარიერის დასაწყისში ბიზნესში გაიხლართა მაგრამ დადგა დღე როცა თვალები აეხილა конеба машин gaunat da rotsa kitwa daeba da tu ratom khteboda sasuphevlisatuis shroma kholot eklesiasa da konferentsieebze da ara sva adgilepshits manitsoda rom biznesis sferoshi iqo mootsodebuli magram ratom ik ceo da amasparazze ise titkos urtsmunosgan argan svaudeboda mas khueqniarebisgan araferi gamoarchevda katsma gadaqvita rom gmerttan ertat ivli da biznesis sferoshi da suli tsmindis khmas moosmenda ara vitari gan svaeba katedrasstan mdgari msakhuriskan არსებითად იმ მოწოდების საკითხს დაუპირისპირდა და გადაწყვიტა, რომ თავადაც ისე იყო მოწოდებული ხვთვისგან, როგორც ნებისმიერი ხვამწემსი. ამის შემდეგ დაადგინა ხვთვისგან მისთვის პოძებული ნიჭები და მიზანინმართულად დაიწყო მათი მნიშვნელობით მოქმედება. ხვთვის ხმას უსმენდა ლოცვის დროს და ბიზნეს შეხვედრებზე. ცხადია, ღმერთმა მას სწოდნისა და ბიზნეს სიტყვა მისცა მის საკუთრების სფეროში. შედაგები ცხადია. მას აღარასოდეს დაუბორძიკებია იგი ხსნებს უზიარებდა ღვთისგან მიღებულ კონკრეტულ სიტყვებს, რომლებიც ხშირად უმნიშვნელო ჩანდა. მიუხედავად ამისა, მას დამორჩილება ჰქონდა გადაწყვეტილი, იმ შემთხვევებშიც კი, თუ ღვთიური მითითებები ბიზნესის სტანდარტულ მიდგომებს დაუპირისპირდებოდა და უხერხული გასათვალისწინებელი იქნებოდა. იგი GUI ამბობდა ეჭვებზე, აწეულ წარბებზე, შიშებსა და წინაღმდეგობებზე, რომლებიც შეხwebdriver როგორც კლიენტებთან, ისე საკუთარი გუნდის წევრებთან ურთიერთობისას. ღვთის სიტყვისადმი მის მომთקיცერცმენის ნაკופმა მილიონები შეადგენა მონოსხულივსმენდი მისმიერ გაზიარებულ საუცარ ისტორიებს ერების დამოწაფება რას შედექს მივიღებთ დღევანდელ ეკლესიაში ნიჭების მიმართ ზემოაღწერილი მიდგომა საპირისპიროთ რომ შეგვეცवला რა მოხდება თუ კი ناقოფიერად გადავცემთ ყველა ჩვენს მსმენელს რომ თითეული მადგანი მოწოდებული ნიჭით და ჯილდოებული და ფასეულია 1003-ე ფოსი შენების საქმეში ეს ადვილია ყველა ისრომებდა ბილიგრემის ორალ რობერტსის დედა ტერეზასა და პავლემო ციკულის მიზანსტრაფულობიტა და ენთუზიაზმით. ჩვენ შეხვედrase ზუსტად იგივეები ხილე იმ მულტიმილიარდერში. მაინიცა და თავისი მისია და ღვთისგან ბოძებული ნიჭების ნიშნულობა მისიის შესრულების საქმეში. ეს არის ნიმუში რომელიც უნდა გავითვალისწინოთ ერების დამოწაფების საქმეში. და მაინც უფრო ღრმად გამოვეკვლიოთ ეს საკითხი. იესოს არუთქვამს დაიმოწაფე საეკლესიო მსახورებებზე დამსწრეებ იგი დავალებას გვაძლევს, რომ დავიმოწაფოთ ერევი. იხილეთ მათეს სახარების 38 თავის 19 ე მუხლი. ერების აღმნიშვნელი ბერზნულის სიტყვა გახლავთ ethnos, რომელიც ასე განისაზღვრება: საერთო ნათესაობის, კულტურისა და ტრადიციების მქონე ადამიანთა გაერთიანება. ეს დანამდვილებით მოიცავს Arsabolerებს, ტომებს, ტერიტორიებს და ეთნიკურ ჯგუფებს, გარდა ამისა, მასში შედიან ჩვეულებრივი ადამიანები. велосипедиستები, მსხخيობები, ეკიმები, ბიზნესის მფლობელები, პილოტები, ადვოკატები, დიასახლისები, საჯარო სამსახურის თანამშრომლები, ათლეტები და მრავალი სხვა, რომელთა ჩამოთვლაც შეუძლებელია. ჩვენ ამ სხვადასხვა სფეროს ყველა მამაკაცი თუ ქალი უნდა დავიმოწაფოთ. მოდი ერთი ნაბიჯით წინ წავიდეთ. იესო სარულთქვამს დაイმოწაფეთ ადამიანები ერებიდან, მან თქვა დაイმოწაფეთ ერები. მნიშვნელოვანია ამ განსხვავების დანახვა. აუცილებელია შევცვალოთ ჩვენი ამოქმედო გზები, რომ ამ განსხავებულ წრეებს გვთვის სიტყვა მიუტანოთ. რასაკვირველია, უმთავრესი ამатში შემავალ ადამიანებამდე მიღწევა, თუმცა აქ არ უნდა შევჩერდეთ. უნდა მოვნათლოთ, ჩავძიროთ არამარტო ადამიანები, არამედ მათი მოქმედების რეჟიმები, მამის ძისა და სული წმინდის გზებით. მაგალითად, შეიძლება დავისახოთ ბიზნესის სფეროში მომუშავე ადამიანების აზროვნების შეცვლა, როგორც იმ მილიარდერის შემთხვევაში მოხდა. და ეს აйсберგის მხოლოდ წვერვალია. განვიხილოთ ზაკეს შემთხვევა. ის მებაჟეთა უფროსი გახლდათ და ეჭვარეშია, რომ საუკეთესო იყო იმარეალში. არსებითად იგი რეგიონის მაფიის ბოსს წარმოადგენდა. დიდი ალბათობით ზაკე ხალხს ზულდა, რადგან აკეთებდა იმას, რასაც საკეთებს მებაჟეთა უმრავლესობა. თანამდებობას კანდიდარებსაც იყენებდა. ის ალბათ იპარავდა, თაღლითობდა, იტқуებოდა, აშინებდა და ბატონობდა თანამოქალაკეებს. დაケც ნობილი და გავლენიანი ფიгура გახლდათ, ამიტომ მას ბევრი მივაძავდა. ამის მოწმეው ყofilvar, randomime ershi, სადაც მიმოგზაურია. ქვეყნის მთავარი ხელისუფალი კორუმპირებულია და ჩინოსნებისაგან მაგდის ქვეშ ქრთამის შეწურებას ეთხოვს. ეს ქცევა თანდათან ყველა ქვემმგზავს გადაეცემა. ახლა უკვე საემიგრაციო სამსახურის მუშაკსაც სურს ქრთამის აღება აეროპორტში, სხვაგარად ქვეყნის დატოების უფლებას არ მოქმễmს. დაუბრუნდეთ ზახეს. იესო მას სახelit მოუწოდა და საინტერესოა რომ ხოლოდ ეს სიტყვები უთხრა. "ზაკე, სტრაფად ჩამოდი, რადგან დღეს შენ სახლში მომიწევს დარჩენა." ზაკე მოძურეს წინაშე царს გადააუパスო, "უფალო, აჰა, ჩემი ქონების ნახევარს ღარიბებს მივცემ, ხოლოდ თუ ვინმესთვის რაიმე გამომიძალავს, ოთხმაგად მივაგებ." ლუკას სახარების მე19 თავის მე5 მე8 მუხლები. რა მოხდა იმ რეგიონში ბაჟის აკრეფასთან დაკავშირებით? ნებაზეთა უფросის მოქმედების მანერა შეიცვალა და ბნელი ამქვეყნიური მიდგომაცა და სასუფევლის პრინციპმა ჩაანაცვლა. ახლა ბიზნესის ან ხელისუფლების ეს სფერო დედამიწაზე ძალიან დაუახლოვდა ზეცის მოქმედების მეთოდებს. ცვლილება მოხდა საზოგადოებაშიც. ამგვარად ცვლილება საეკლესიო სამხურებაზე არ მომხდარა და არც იესოს უкхаდაგია კონფერენციაზე ზაქეის დასარწმუნებლად, რომ მისი მიმმდევარი გამხდარიყო. ეს ქალაქის ცენტრში მოხდა. ზაქეი იესოს შეხვდა და მისი ამოქმედო გზები მოულოდნელად შეიცვალა. ასეთი რამ ყოველთვის ხდება, როცა ადამიანებს ხვდებათ სხვადასხვა ერში, იმ გავლენი სფეროში, სადაც მოწოდებულები ვართ, რადგან ჩვენში იგივე იესო ცხოვრობს. ამჟამად ნაციონალური საფეხბურთო ლიგის ყოფილი ფეხბურთელს ვასწავლე, რომელსაც სოციალურ მედიაში બોდიბილდერების დიდი აუდიტორია აქვს. ის ამ სპორტსმენებს ისეთ მითითებებს აძლევს, რომ ზეციური სასუფევლის კულტურა ერზე, ეთნოსზე, ჯგუფზე გამდეინება, მიუხედავად იმისა, არიან თუ არა ისინი იესოს ઉપlfloorვის ქვეშ. დაგურთველი ისე ესაუბრებათ რომ 103 ფოს გზები და მეთოდები თვალსაჩინო ხდება. ნიჭები მხოლოდ შენობაში თავმოყრილი წმინდანებისათვის როდია, თუმცა ეს ფასეული და მნიშვნელოვანია, ნამდولات არ მინდა ჩვენი შეკრებების დაკნინება. ჩემი განზრახვა იმაში მდგომარეობს, რომ ღთიური ნიჭების შესახებ ხედვა გავაფართოვოთ. თუ ჩვენი მოწოდება ეკლესიის გარაჩ შრომას გuliskhmobs რაც უმრავლეს ჩვენგანს მოიცავს მიღებული ნიჭების მეშვეობით ზებუნებრივი მოქმედებისათვის ვართ მოწოდებული იმ გავლენის ფეროებში სადაც ვცხობთ და ვშრომობთ ჩვენი ეთნიკური ჯგუფების სიგნით თუ საერო სასულიეროსგან განაცალკევეთ ამაზრონების შეცვლა მოგიწევთ проца ოთახში შეიაბიჯებთ ნიშნულობა არ აქვსათ თქვენი სამმტყობის პალატაში სადაც ქირურგიანეკტანი ხართ საჯერო სკოლის კლაში სადაც ასწავლით ფაბრიკაში სადაც მექანიკოსად მუშაობთ და ასე შემდეგ ბოძებული გაქვთ ნიჭი რომ სიწმინდეს შეიტანოთ იმ ადგილას და დაიმოწაფოთ მამის ძისა და სულიწმინდის სახelit სხვა სიტყვებით რომ თქვათ მათი მხარდაჭერით და ძალაუფლებით ზეცად ადამიანწაზე მოგავთ რაც არაფრით განცხალდება იესოს ნამოქმედარისგან ზაქესა და სხვების მიმართ მოწოდებული ხარტი 1303-ე ფოს მოკმედების რეჟიმის გასამრავლებლად თქვენი გავლენის არეალში. კანაეს ოფის სათუ სკოლაში სიარულს თავгадаსავლის ძიებად არქცევს.